საფლავის ქვა არის. ეს აი აქ იდგმება ერთმანეთს და ეს საფლავი ავეტისასი. რა მოდის ბატი რაღაცა პატი ოსანი რაღაცა იყო მე ვერ ვარჩევ. და მეორე წარწერიანი ქვა გახსოვს აი ახლა. მოიხსენე უფალო ესე მირაკა. მირაკას. აი მირაკას. სული მერე და რა. ამის გაგრძელება არ არის თუ ეს არის მარტო? ამის გაგრძელება არ არის. მაგრამ უნდა იყოს ხო გაგრძელება ამის? არ ვიცი, უნდა იყოს წესი, მაგრამ ეს რო გამოარჩიეს, ესეც დიდი საქმე იყო, აქ ისეთი ამბავი იყო. მაგის გამორჩევა ძალიან ხშირია. ეგ არის ქართულ სომხური. მანდ ნახევარი ქართულია, ნახევარი სომხურია. აქ რაღაც იქნებოდა ხო ჩასი კარის არა Юров, ты все эти вот там все сфотографировал. А? Вот там 1827. Те все снимки там. რაღაცა ცნობა არსებობს 1816 წელს ვინმე ბაშირჯანიანმა და კიდე ერთი გვარი მახსოვდა, ეხლა არ მახსოვს სამწუხაროდ. აღადგინეს და რაღაცები გადააკეთეს და ეს გადაკეთებები ჩანს, ხედავთ იქ რამოდენიმე სხვადასხვა ის არის. ერთი თაღი აქ იყო, მერე მეორე თაღი იყო, მერე მესამე თაღი და ეს გადანაკეთები კარგად ეთქობა. ეს გუმბათიანი იყო უკვე საათნოვის დროს, იმიტომ რომ საათნოვას აქვს ლექსი ქართულენოვანი. ლექსი აქვს მოგნის სულგეორზე. როცა ის იყო ხუთგუმბათიანი იყო, ცენტრალური და კიდე 4 გუმბათი იყო. პატარა გუმბათები 4. ძველ ფოტოებში ეგრეა. ცენტრალური გუმბათი იყო და კიდე 4. ძველი ფოტოები მე არ ვიცი. მე მაქვს. გვაქვს. აი როგორც მანდ რო დარჩა, მაგნაირი იყო კიდე 4 ცალი და ცენტრალური გუმბათი კიდე. და მე ეგ საწავიდა ეს გუმბათი. ეგ კომუნისტების დროს დაანგრიეს ეს გუმბათები. 3 პატარა გუმბათი ხო, დარჩა მარტო დიდი გუმბათი და ის. არ ვიცი, არ მინდა. ეს გასაბჭოების დროს ხო ეს მეტალის ისე. ეს გააკეთეს როგორც ჩანს როდის იცით, ეხლა ეს საბჭოთა ხელისუფლების დროს აქ პირველად იყო სტალერნის ცეხი. თურმე. მერე ყოფილა რაღაც სპორტული დარბაზი. მერე იყო მუზეუმი ხალხურ საკრავთა. აი ეს ხალხურ საკრავთა მუზეუმი რო შემოვიდა, როგორც ჩანს, აი მაშინ გაამაგრეს ეს თლიანად, საკმაოდ კარგად გაუმაგრებიათ, იმიტომ რომ აი მან შეინახა კიდე დიდხანს ეს შენობა, მაგრამ მერე ისე გამოურეცხა ეს აძირკველი ამ წყალმა, რომ დაშორდა ბურზი იმას, უკვე ჩამოინგრა გუმბათი, უზარმაზარი გუმბათი იყო და მაგის წონას უკვე ვერ გაუძლებდა. საინტერესოა ამ აზრის განვითარებას არის ეს წყალი თუ ქიან განშენო. ეხლა გეოლოგებმა როგორ შეისწავლეს, იცით? ერთი ხევი მოდის აი აქედან. აი ესე ხევი. მეორე ხევი ჩამოდის ზემოდან. და აი აქ ერთვება და ეს ყველაფერი შემდეგ ჩადის ესე მტვარისკენ. აი ეს ორი მიმართულებაა, რაც გასავალია ქართლიანი. აი აქ აი ზუსტად აი ამის ქვეშ არის ესე გადის ეს წყალი. და ეხლა უახლოესი რა არის დაგეგმილი? ჩვენი წინადადება მივეცით, ჩვენ რომ აი სადღაც აი ფილიასტრის დონეზე ზემოთ, აი ეს ზედა მხარე მოიხსნას, რომ მისი გადაწოლის საშიშროება მოიხსნას. რაც დარჩება ქვემოთ, თქვათ 1-3 მეტრის სიმაღლე ეს გამაგრდეს. და ესეც გამაგრდეს, ლიანად და დარჩეს ეგრე როგორც არ მოიხსნას მთლიანად, ესე იგი ზოგი ფიქრობს რომ მთლიანად დაინგრეს ეს ნაწილი, ვინაიდან ფაქტიურად მისი აღდგენა შეუძლებელია.
მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჯობია რომ ეს დარჩეს ესე, რომ აიყო აქ ტაძარი და ამ ტაძრის ესე მთელ მახლობელ აღმოსავლეთში და მთელ იმაში სულ ასე ძველი ტაძრები დატოვებულია. დაკონსერვაცია. არავინ არ ანგრევს, მაგრამ კონსერვაცია გაკეთე. იყოს რომ აი ესეთი ტაძარი არსებობდა. შიგნითაც ის რაც გამოჩნდება, იმის კონსერვაცია გაკეთდა და იქნება ღია ცის ქვეშ მუზეუმი და სანახაობა. ასეთი აზრი არის გარკვეული. მეორე ხალხი ფიქრობს, რომ ეს ნაწილი მთლიანად დაინგრეს. მაგრამ არ ვიცი, მე არ ამგონია რომ ეს სწორი იყოს. ტაძარი ის საფუძველზე რომ დავუშვათ რომ თქვათ აღმოჩენილია ძველი ქართული ტაძარი. ეხლა ეს რო ტაძარია, ხო, ეგ უეჭველია. რაც არის. და თარიღდება ეგ ტაძარი თავისი კედლებით და თავისი იატაკით, თავისი კერამიკით. ეს არის მოჭიქული კერამიკა, ეს არის თამარ მეფის მონეტა და მაშადამე თარიღდება მე-12 დასასრული და მე-13 საუკუნის დასაწყისი. ხა მე-12 საუკუნის დასასრულში და მე-13 დასაწყისში აქ მხოლოდ ქართული ტაძარი შეიძლება ყოფილიყო. აი, ჯერჯერობით მაგით ხო, ესე კონკრეტული რაღაცა არა. კონკრეტულად ჯერჯერობით ახლა სხვას ვერაფერს. რომ სომხურ წყაროებში ეს არის მე-13-მე-14 საუკუნის სომხურ შემდგობა ეკლესია. როგორც ხო მონუს. მაგრამ აი როდის გახდა ეს სომხური ეკლესია, ეს არ ვიცი ჯერ. არა, ესე იგი მან წყაროებში არის რომ მე-13 საუკუნის ბოლოდან უკვე სომხური ეკლესია არის. ეგ წყაროებში ეგრეა და ეგეთი წყარო არ არსებობს. ზაქარია ქანაქერცი არის ერთ-ერთი წყარო, რომელიც ამბობს, რომ აი აქ ამ ეკლესიის ქვემოთ იყო ქართული ეკლესია. და მე-13 საუკუნეში და მე-12 საუკუნეში აქ სხვა იმას ეკლესიას არ ააშენებიებდნენ. ეს ისეთი წლებია და მე აი ამ უკვე ქართულ-სომხური ეკლესია გაყოფილია. მე-6 საუკუნიდან მოდის. ხო, დიოფიზიტები და მონოფიზიტები, იცით ახლა ეს თქვენ. მონოფიზიტები ქართულ ეკლესიაში მწვალებლებად იგულისხმებიან და ერესია ფაქტიურად. და ერესის წარმომადგენელ ეკლესიას აი ამ შუა თბილისში არ ააშენებიებდნენ. ტაძარი იდგა ოღონდ, აი სომხურია თუ არა, ეგ არ ვიცი მე და არც საბუთი გვაქვს ჩვენ არაფერი რომ მე-15-ში ეგ იყო სომხური. იმიტომ რომ უბრალოდ არ შეიძლებოდა ყოფილიყო რა. სომხეთი მაშინ სახელმწიფოც არ არის და ესე იგი რაღაცა ძალა უნდა კონდეს, ხო, რომ შუა თბილისში ამ პერიოდში, როდესაც გიორგი ბრწყინვალე მონღოლთა უღელი გადააგდო ქვეყანას აქცევს აქ აშენებს ასეთ ეკლესიას. ცოტა რთულია. ხო და აი როდის გახდა ეს სომხური? ეგ არსად არ არის ცნობილი წყაროში. და ვერ ჩანს. არქიტექტურულად სწორედ არ არის სომხური, იმიტომ რომ 4 თავისუფალ ბოძზე მდგარი გუმბათი სომხურ ეკლესიას არ ახასიათებს. და არც გარეთ გაზიდული აფსიდები ახასიათებს სომხურ ეკლესიას, მით უმეტეს იმ პერიოდში. ამდენად არქიტექტურულად სწორედ არ არის აშენებული. და როდის გახდა უკვე ეგ არის. მაგრამ მაინც ჩვენ საბუთებიც არ აგვაქვს, ხო, რომ ეს როდესმე ყოფილიყო ქართული, ეს არ აგვაქვს, ხო, საბუთები. არა, როგორ არ აგვაქვს, ეგ გვაქვს, რომ ქართული ყოფილიყო, ეგ გვაქვს და მაგის ცნობები ბევრია. ეს პარუირ მურადიანსაც აქვს თავის იმაში და ხო გითხარით, ზაქარია ქანაქერციც არის და მერე ვახუშტისა აქვს და მერე მარი ბროსესა აქვს და ძალიან ბევრი ცნობები. როდესმე იყო ქართული, მაგრამ ამ ნაგებობით არა, ხო? სხვა კონსტრუქციით იყო ქართული თუ ამ კონსტრუქციით იყო ქართული? ეს კონსტრუქცია მერე ბევრჯერ არის გადაკეთებული, თუ ამას გულისხმობთ არ ვიცი და ისე თავიდან რო აშენდა, როგორც ჩანს, ეს უნდა აშენებულიყო როგორც ქართული ეკლესია. იმ პერიოდში თბილისში არ არსებობს არაქართული ეკლესია აშენებული ვინმეს. არც კათოლიკური და არც ლუთერანული და არც რუსული.